ვანში მცხოვრებ მამია დვალიშვილს ელექტროენერგიის მიწოდება შეუწყდა, რასაც იგი ქართულ ოცნებასთან ურთიერთობას უკავშირებს. დვალიშვილის განცხადებით, კომპანია ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენლებმა მას შესთავაზეს ელექტროენერგიის მიწოდებისთვის საჭირო ბოძები თავად ეყიდა. იგი აცხადებს, რომ პრობლემა უკვე ორი თვეა არსებობს და მისი გადაწყვეტა ამ დრომდე ვერ ხერხდება. ვანის ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენლის განცხადებით კი რეალურად პრობლემა არ არსებობს, რადგან სოფელში გამრიცხველიანების პროცესია და საჭირო ბოძების დადგმა ჯერ კვლავ მიმდინარეობს. ოცმოცდახუთ კომში ვარ ერთადერთი, რომელსაც არ მიუვიდა დენის სახლში. ქართული ოცნების აქტიური წევრი ვარ და უკავშირებმა გას სხვა მიზეზი არ ამგონია რომ იყოს. ამწუთში არ აგვაქვს მასალა ესეთი რაოდენობით შემოტანილი, რომ ამწუთში არ კეთება მეტი, ამწუთში აღარ ვასწრებთ მეც მასალის და იმის გაკეთებას. არ უკავშირდება იმას, რომ ქართულ ოცნებაშია თვითონ. არა, ბატონო იმავ. მე მათესავია ჩემი და მაგაზია ხარ, ის ინტერესი უნდა მქონდეს და ამ იმისა. მაგაზია არაფერი არ იქნება პრობლემა.